tarafa. Храбрили არის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული, მაგრამ გმირული ფურცელიც აქ დაღუპული ადამიანების სისხლით შესაძლებელი გახდა საქართველოს დამოუკიდებლობის და თავისუფლების მოპოვება. თუმცა იმავდროულად ის უნდა ითქვას, რომ საქმე ბოლომდე ჯერ მიყვანილი არ არის. მართალია ჩვენი ქვეყანა დამოუკიდებელი და თავისუფალია, მაგრამ აღარ არის ერთიანი. ჩვენს ქვეყნის მოქალაქეების ოჯახებში აღარ არის კეთილდღეობა, საქართველო არ არის დემოკრატიული და სამართლიანი ქვეყანა. ამიტომ საქმე ჯერ კიდევ მისაღვანია ბოლომდე და ის უნდა გავაკეთოთ საჩვენი ამოცანა.